ბეშინია ჩიგრა შედიხარ ბიჭო განამგლები კი არა ვარ სანამ შენ ფორმა ჩაიცმევდი კახეთის ომონის უფროსი ვიყავი შეგაიგაცო შენ გამოდით სულ ყველანი ერთმანეთის გვერდზე დავდგეთ ქართული ოცნების გვერდზე დავდგეთ რათა გავთავისუფლდეთ რათა მოვიდეთ ასე სულ ყველანი ნუ გვეშინია ნუ რა ვის ხალხო მოგიწოდეთ სულ ყველას ადექით საქართველო გამოდით ადექით ქართული ოცნების გვერდზე რათა აი ეს ცოცხები მარტო დასასრულთავებელი იყოს და არა წამებისთვის იყოს გამოსაყენებელი გაუმარჯოს ქართულ ოცნებას დავით კავხიშვილს ჩვენს მაჟორიტარ დეპუტატს გაუმარჯ ქართულ ოცნებას გაუმარჯ აი აქვე დავწვას აქვე დაიწვას ეს საკაშვილის იმისთვის საკაშვილის შენახო მეორე სად არის მეორე გინდა დაინახოს აი და იქ გაიგე იბზად ძალიან მეგხოთ შესასვლელს შვენივრად იწვება ეს ცოცხი არი დარჩება გამოადგებათ 2 ოქტომბერს აუცილებლად აღარია მაგეთები არ გინდა თქვენ რო შემთხვევით მოხვდეთ ციხეში არ თქვენ არ ახარ დაზღვეულები ესე რო გიყონ ვაშკაცები არიან შვილები ხო ხართ შვილები იქ ყველა შეიძლება რომ ყველა იქ მოხვდება აი ადამიანი შვილები ხო ხართ თქვენ შვილებზე გაიხეს და მაიხეს ხალხო ეს არ შეიძლება იმათ ოჯახები არ აქვს მაგდენი ხალხი როა დაღუპილი და გარდაცვლილი 17 წლის ბიჭები თავებს იკლავენ გაუპატიურებენ ციხეში ეს არის პროტესტი იმ დღეების იმ უსამართლობის რაც ხორციელდებოდა პენიტენციარულ სისტემაში საუბედუროდ ეს არ არის მხოლოდ ერთი სამინისტროს პრობლემა ეს არის ზოგადად რეჟიმის პრობლემა იმ სისტემის რომელიც ამ ხელისუფლებამ შექმნა და ყველაზე მთავარი დამნაშავე არის მიხეილ სააკაშვილი სწორედ ამის გამო ვაკეთებ დღეს პროტესტს მისი სახლის წინ ყვარელში რო ჩასახლა და მოძღვრავს აქედან რომ პირველ რიგში თვითონ არის ამ ყველაფრის მოთავე და აუცილებლად ქართველი ხალხი 1 ოქტომბერს მას გამოუტანს განაჩენს Eli მოთხოვნა არის მიხეილ სააკაშვილის მიმართ და მისი კონკრეტული თარების მიმართ საქართველოში ცოცხლები მხოლოდ დასაკვირად გამოიყენებოდეს და არა პატიმრთა საწამებლად. დღევანდელი აქცია დაკავშირებულია სოლიდარობასთან ქართულ პატიმრებთან, რაც შეეხება ციხეებში დღეს საქართველოში ცემისა და წამების წინააღმდეგ. როგორც მთლიანი საქართველოს ასევე ყვარლის რაიონი ხალხი აღშფოთებულია ამ საშინელების გამო, რაც საქართველოში ციხეებში ხდება და სწორედ დღევანდელი აქცია უკავშირდება სასტიკ და არაადამიანურ მოპყრობას პატიმრების მიმართ.